ათენში დღეს იავნანას გრანდიოზული საქველმოქმედო გალა კონცერტი იმართება. პაატა ბურჭულაძესთან ერთად სცენაზე გამოვლენ ცნობილი ბერძენი მომღერლები. საქველმოქმედო კონცერტში მონაწილეობას მწერალი იავნანა კალპაქსიც მიიღებს, რომელიც ქართულმა ხალხმა რევაზ ლაღიძის თბილისოს შესრულებით გაიცნო. ნანი ბრეგვაძე, ელისო ბოლქვაძე, ნინო ქათამაძე, თამარ გვერძითელი და სხვა ქართველი მომღერლები საქველმოქმედო აქციაში შვიდკაცასთან და სუხიშვილებთან ერთად ჩაერთვებიან. ეროვნულ სიმფონიურ ორკესტრს კი ნიკა მემანიშვილი უდირიჟორებს. ორკესტრის საღამოს მუსიკის დასახლეში ათენის ყველაზე დიდ საკონცერტო ცენტრშია დაგეგმილი. შემოსული თანხა მახათას მთაზე ვერის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატის სახელობის ტაძრისა და სავანის მშენებლობას მოხმარდება. წუხოკი ათენში დღევანდელი კონცერტის რეპეტიცია შედგა. Там патара ერში მე ვფიქრობ რომ ძალიან დიდი ბედნიერება არო ათენის მიწაზე საბერძნეთის მიწაზე ყოფილი ერთად ეს არ არის მარტო უკვე ცდება არა საერთაშორისო ძალიან დიდი მოვლენა ესა და ძალიან დიდი მასშტაბის ამიტომ გასაკვირველია საქართველოს სიამაყეა პირველ რიგში და მეორე უკვე ყოველასი ერთად თუ რა მიზანი აქვს ამ კონცერტს თუ რამდენი 1000 კილომეტრი გამოვიარეთ იმისთვის საერთოდ სხვადასხვა ქვეყნებიდან თუ კი სად ვიკრიბებით თუ კი რა ქვეყანა რა ისტორიებისთვის შეგხვდნენ ეს ყველაფერი არის სასწაული როგორც კი ეს იდეა დაიბადა აქ გაჩნდა მე ჩემ ბერზე პარტნიორებს უთხარი რომ ალბათ ყველაზე საუკეთესო საშუალება იქნებოდა მეგვემართა ბურჭულაძის ფონდისთვის და მათ გაეკეთებიათ ეს ორგანიზება რამაც გამოიწვია ჩემი შეხვედრა ბატონ პაატა ბურჭულაძესთან და იმავე წუთში ასე ვთქვათ წუთის განმავლობაში გადაწყდა დაიგეგმა ეს კონცერტი მელოდები შეხვედრას ადამიანებთან რომლებსაც ალბათ ძალიან წყურიათ ნამდვილი ქართული ხელოვნება და ცოტა ღელავ მით უფრო ჩვენ ხსნით კონცერტს და ალბათ ის ემოციური მუხტი რომელიც დავიწყებთ გაყვება მთელ საღამოს